პირდაპირ ეთერშია ქრონიკა 11 საათზე. ლევან კვატაშიძესთან ერთად. გამშვიდობისა ქრონიკაში 11 საათზე თქვენ ახავთ. გასაკითხები განიხილება თბილისის მთავრობის ხდომაზე პირდაპირ ჩართვა ქრონიკაში. როგორია ეპიდვითარება საქართველოში და ბოლო 24 საათის COVID სტატისტიკა გიყვებით რამდენიმე წუთში. ამდოთებში თბილისის მთავრობის ხდომა იწყება დღის ასრიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვამდე კახაკალაძე მედიისთვის ტრადიციულ განცხადებას გააკეთებს პირდაპირ ეთერში ვრთავთ თბილისის მერიას. გამშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. მინდა რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხს შევეხო, ვიდრე დავიწყებ დღეს ეს რიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვას, გადაწყვეტილებების მიღებას. პირველი, მინდა დავიწყო იმით, რომ თქვენ იცით, რომ ჩვენ დაწყებული გვაქვს ხარინარჩენების მართვის სისტემის სრულყოფა, რა ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი არის, ამაში გვეხმარება ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი, რისთვისაც მინდა მათ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადოთ თანამშრომლობისთვის. 2018 წლის 27 ნოემბერს იქნა ხელშეკრულება მოწერილი, რომელიც რამდენიმე კომპონენტისგან შედგება, ასევე აქ საუბარი არის სესხზე, რომლის მეშვეობითაც ჩვენ შევძლებთ ამ პროექტის განხორციელებას და აქვე მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია ამ პროექტის ფარგლებში, ასევე გადაწყვეტილი არის ნაგამზიდების შეძენა, გამოცხადებული ჰქონდა ტენდერი და ყავს გამარჯვებული კომპანიებიც, რომლებიც მოგვაწვდიან შესაბამის ტექნიკას. ამ პროექტისთვის 15 მილიონი ევრო იყო გამოყოფილი. ამ სესხის ძირითადი კომპონენტები არის სპეცტექნიკის, მათ შორის 67 ერთეული ნაგამზიდისა და 7 ერთეული ქუჩის მექანიკური დამგველი, ეგრეთ წოდებული სვიპერის შეძენა, რომელთა ღირებულება ჯამში 9 მილიონი ევროა. ძალიან მნიშვნელოვანია ამ ტექნიკის არსებობა ქალაქში, რადგან ჩვენ შევძლოთ ზოგადად დასუფთავების თვალსაზრისით, თუნდაც ის ადამიანები, ვინც ყოველდღიურად მუშაობენ, რომ კომფორტულად მუშაობის შესაძლებლობა ჰქონდეთ. ამიტომ გადაწყვეტილება, რომელიც იყო მიღებული, უბრალოდ გარკვეული დრო დაჭირდა, იცით, რომ ამ ტენდერს ატარებს ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი, რომელსაც თავისი წესები აქვს, და დღეს უკვე თამამად შემიძლია გითხრათ, რომ ხელშეკრულება გაფორმებულია ამ კომპანიებთან და 8 თვის განმავლობაში ეს ტექნიკა უნდა იყოს მოწოდებული თბილისისთვის. გარდა ამისა, საქართველოს მთავრობასა და ევროპის რეკონსტრუქციის განვითარების ბანკს შორის ხელშეკრულება, სასესხო ხელშეკრულება, რომელიც გაფორმებული არის ამ ხელშეკრულების ფარგლებში, იგეგმება დამატებით 65 ერთეული ტექნიკის შესყიდვა, მათ შორის 44 ერთეული იქნება ნარჩენების შემგროვებელი მანქანები. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, ზოგადად თბილის 120 ერთეული ნაგამზიდი ემსახურება და ძალიან მალე ეს პარკი მთლიანად იქნება განახლებული. ჩვენ რამოდენიმე წლის წინ გარკვეული რაოდენობა შევიძინეთ ნაგამზიდების, თუმცა ეს არ იყო საკმარისი და ამ პროექტით მთლიანად ტექნიკა იქნება სრულად განახლებული, სრულად მოწესრიგებული და ქალაქისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია და იქ მომუშავე ადამიანებისთვის. მინდა შემდეგ ასევე მნიშვნელოვან თემას შევეხო. ჩვენთვის რეკრეაციული სივრცეების არსებობა ქალაქში პრინციპულად მნიშვნელოვანია და ბოლო წლების განმავლობაში ალბათ ადამიანები ხედავენ, თუ რამდენი ახალი სკვერი, რამდენი ახალი განახლებული რეაბილიტირებული პარკი გაჩნდა ქალაქში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ჯანმრთელობისთვის, მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ჩვენი შვილებისთვის, მომავალი თაობებისთვის და რა თქმა უნდა ამ მიმართულებით დედაქალაქს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი, დიდი რესურსი და ვაგრძელებთ მუშაობას. დღეს მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია, რომ აზიის განვითარების ბანკთან მჭიდრო თანამშრომლობით ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება ვერის პარკის რეაბილიტაციასთან დაკავშირებით. ვერის პარკის თანამონაწილეობითი დაგეგმარება იქნება საუკეთესო პრეცედენტი სხვა მწვანე სივრცეების სწორი განვითარებისთვის. მოქალაქეთა
ინტეგრაციისა და ჩართულობის გაძლიერების ხელშეწყობისთვის პირველი პროექტი არის, შეიძლება ითქვას, როდესაც საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციები თანამონაწილეობას იღებენ ასეთი პროექტების განხორციელებაში, პირველი დაგეგმარება და შემდეგ პროექტის განხორციელება, რა ძალიან მნიშვნელოვანია. ვერის პარკი, რომელიც ქალაქის ერთ-ერთი უძველესი და ისტორიული სარეკრეაციო სივრცეა, საჭიროებს სრულ განახლებას. Არსებული მდგომარეობა ნამდვილად არ არის დამაკმაყოფილებელი, ძალიან მძიმეა და სრულ მასშტაბიანი რეაბილიტაციისთვის საჭიროა წინასაპროექტო კვლევა, დეტალური დიზაინის პროექტი და შემდეგ უკვე სამშენებლო სამუშაოების განხორციელება. გასათვალისწინებელია, რომ ვერის პარკი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი არის, შესაბამისად აქ განსაკუთრებული ყურადღება იქნება გამახვილებული, რომ მაქსიმალურად შევინარჩუნოთ ეს პირვანდელი სახე, რაც არის. თუმცა ამ პროექტის ფარგლებში მთლიანად მწვანე სივრცეები მოეწყობა, ისე როგორც ჩვენ ვაკეთებთ მწვანე სივრცეებს ახალი ხემცენარეებით, წარწყავის სისტემებით და დარწმუნებული ვარ, ესეც ერთ-ერთი მიზდულობის ცენტრი იქნება, ადგილი, სადაც ყველა თაობის ადამიანს ექნება შესაძლებლობა დასვენების, გართობის და ასე შემდეგ. დაახლოებით 700,000 ლარი ჯდება მხოლოდ პროექტის განხორციელება და დაახლოებით 10-12 თვე დაჭირდება პროექტის შემუშავებას, შემდეგ უკვე დავიწყებთ მის განხორციელებას. რადგან რეკრეაციულ სივრცეებზე ვსაუბრობთ, ასევე მინდათ მოგაწოდოთ ინფორმაცია საბურთალოს რაიონის გამგეობამ, ყველასათვის ცნობილი და საბურთალოელებისთვის საყვარელი ადგილის ბუკიას ბაღის სარეაბილიტაციო სამუშაოები განახორციელა. ინფრასტრუქტურული სამუშაოები დაახლოებით 2500 კვადრატულ მეტრზე მოეწყო. ტერიტორიაზე გაკეთდა შადრევანი ახალი დიზაინით, LED განათების სისტემა, განახლდა საჭადრაკე სივრცე, განთავსდა საპარკე სკამები, გარდა ამისა გრანიტისა და ტრავერტინის ფილებით მოპირკეთდა და მოეწყო სივრცე, სადაც ყვავილებს ყიდნენ და ძალიან ლამაზი გამოვიდა ეს პროექტი, როგორც ყველა სკვერში, აქაც განხორციელდა გამწვანების სამუშაოები, დაირგო სხვადასხვა სახის ხემცენარეები, მათ შორის 200-სლოვანი ზეთისხილის ხე და ძალიან ლამაზია და მიხარია, რომ გამგეობებიც, ამმართულებიც ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან პროექტებს ახორციელებენ და რა თქმა უნდა ეს მიმართულება კიდევ უფრო გაძლიერდება, კიდევ უფრო მეტი გაკეთდება, კიდევ უფრო მეტი მწვანე სივრცეები შეიქმნება დედაქალაქში, იმისთვის, რომ ჩვენი ქალაქი იყოს ყველაზე მწვანე, იმისთვის, რომ ეკოლოგიური მდგომარეობა, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო 4 წლის განმავლობაში ჩვენ გამოვასორეთ, კიდევ უფრო გამოვასოროთ, კიდევ უფრო სუფთა ჰაერი ვსუნთქოს ჩვენმა შვილებმა, მომავალმა თაობებმა, ეს პირდაპირ აისახება ჩვენს ჯანმრთელობაზე და ჩვენი შვილების ჯანმრთელობაზე. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რეკრეაციული სივრცეები, პარკები, სკვერები, ეს იქნება ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიმართულება, რასაც მომდევნო 4 წლის განმავლობაში უდიდეს ყურადღებას დაუთმობთ. შემდეგი საკითხი ეხება სამგორის რაიონში განხორციელებულ პროექტს, კონკრეტულად ლილოს დასახლებაში. დავამთავრეთ ბიბლიოთეკის რეაბილიტაცია, ერთი წლის წინ დავიწყეთ ამ სამუშაოების განხორციელება. ბიბლიოთეკა განთავსებულია საცხოვრებელი კორპუსის პირველ სართულზე, ეს იყო უკვე მოძველებული სივრცე, გაუბედურებული, დანგრეული, ამიტომ მასში სრულად შეიცვალა საკომუნიკაციო სისტემები, მოეწყო გათბობა გაგრილებისა და ვენტილაციის სისტემა, ხოლო ძველი კაბინეტური ტიპის ოთახების ხარჯზე მოეწყო თანამედროვე ღია სამკითხველო დარბაზი, რომელიც აღჭურვილია კომპიუტერებით, სააბონენტო განყოფილება, მცირე სადისკუსიო დარბაზი, სადაც ასევე განთავსებულია საბავშვო ლიტერატურის კუთხე და საბავშვო მულტიმედიური სივრცე. ფილიალში ასევე მოეწყო მცირე ზომის კაფე კითხველებისთვის. ზოგადად ბიბლიოთეკების რეაბილიტაცია ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ რამოდენიმე კვირის წინ ვაკეში ჩავჭავაძეზე დავამთავრეთ კიდევ ერთი ბიბლიოთეკის განახლება რეაბილიტაცია. დაახლოებით 32 ბიბლიოთეკა გვაქვს, 38 ბიბლიოთეკა გვაქვს ჩვენ მთელი ქალაქის მასშტაბით და დაგეგმილი გვაქვს მათი სრული რეაბილიტაცია. ახა კალაძეს უსმენდით პირდაპირ ეთერში. თბილისის მერმა საზოგადოებას გააცნო ქალაქის მასშტაბით უკვე განხორციელებული და დაგეგმილი სხვადასხვა სახის სარეაბილიტაციო სამუშაოები, ასევე როგორც მერმა აღნიშნა, უახლოეს პერიოდში უკვე დაიწყება ვერის პარკის მასშტაბური რეაბილიტაცია. განვაგრძობთ გამოშვებას. 26 გარდაცვლილი პაციენტი და 4,837 ინფიცირებული, აქედან ყველაზე მეტი 1,379 შემთხვევა თბილისში გამოვლინდა, ასეთია ბოლო 24 საათის COVID სტატისტიკა. საკოორდინაციო საბჭოს ინფორმაციით, დღიურა დაცილთა რაოდენობა 6,837, დადებითობის დღიური მაჩვენებელი კი 9.79%-ია.
ნაციონალური მოძრაობის მართლობის პერიოდზე ისაუბრეს გადაცემაში არჩევნები 2021. სტუმრებმა გაიხსენეს წინა ხელისუფლების 9-წლიანი საქმიანობა. მათი შეფასებით ეს იყო სასტიკი რეჟიმი, რომელიც არ ინდობდა ადამიანებს არც ციხეში. მათ ვინც ყოფილი ხელისუფლების პერიოდში რეჟიმის მსხვერპლად იქცნენ, მიაჩნიათ, რომ მიხელ სააკაშვილმა სასჯელი საპატიმროში უნდა მოიხადოს და ამასთან პასუხისგებაში უნდა მიეცეს ყველა ის მაღალი თანამდებობის პირი, რომელიც სისტემური დანაშაულის თანამონაწილე იყო. ჩვენს ოჯახის მიმართ რაც ამან ჩაიდინა, აი მარტო მაგისთვის ეკუთვნის ამას მართლა დიდი სასჯელი. და თუ ეს არ მიესაჯამ არა მარტო სააკაშვილს, იმაში არის ჩარეული ბარამიძე. პირველ რიგში სულ პირველი ეკუთვნის ბარამიძეს, იმიტომ რომ შემსრულებელი იყო ბარამიძე და თავისი ხალხი. გაგვაუბედურეს ყველანაირად, არ დაინდეს არც დიდი არც პატარა. ვინმა ისფოროს იმაზე, რომ მიხელ სააკაშვილი ციხეში არ ნაჯდეს? ის კრიმინალია და ციხეში უნდა ნაჯდეს. აქამდე უნდა დაეჭირა და ჩამოეყვანა და ciხეში უნდა მდგარიყო. ესეთ პასუხი მის მომდა მაგათგან. რატო გაუწია წინამდებობა? რატო არ დათმი? უნდა დამეთმო ჩემი სახლი, უნდა დამეთმო ჩემი ყველაფერი და არაფერი მოხდებოდა. აი ეს მოხდა დღისით მზისით ქალაქის ერთ-ერთი ცენტრალური გამზირზე. ელიავას ბაზრობის წინ რო ყველასთვის დაენახვებინათ, რომ ვინც დაძალას გაგვიწევთ, ყველას უარესი მოგივათ. მე 4 სპეც რაზმელი 4 ხელკეტით მირთავდა დაბმულკაც მთელი 40 წუთის განმავლობაში. ეს იმდენად არაფერი არ იყო იმასთან შედარების, რაც შემდგომ პერიოდში გამოვიარე. ეს იყო სასტიკი რეჟიმი. ამ რეჟიმს უნდოდა ზუსტად რომ ადამიანი დაეპატარავებინა, ადამიანი გაეტეხა, სულში ჩაეფურთხებინა და ამას აკეთებდნენ ყოველდღურად. მიშა სააკაშვილმა შექმნა ესეთი სისტემა. დღეს თვითონ აგერ ოჯახი შექმნა და ციხეში თაფლობის თვე მოიწყო თაფლის კილებთან ერთად. მე ამ დროს ოჯახი დამეგრა ამ წლების განმავლობაში. წარმოუდგენელი ამის მოყოლა, არ ვიცი, ალბათ მთელი ცხოვრება არ მეყოფა იმისათვის, რომ ეს მოუყვე, რაც იმ ციხეში ხდებოდა. აქ ბატონმა ახსენა კატაფალკები. ეს კატაფალკები ყოველ დღე გადიოდა ციხიდან. ყოველ დღე. ზუსტად ზურაბ ადეიშვილის ტოლა ვირთხებში ჩამაგდეს. ორი კატა შემომიგზანეს ბიჭებმა. და შეხტნენ 3 მეტრაზე და პარტარა ფორტუჩკა იყო და გაიქცნენ და გაგაცვიდნენ ის იგეთი კატა. თვე და 10 დღე მომყოფეს. გავხდით ცუდად. ჯერ სოფელ წინანდალში წამართვის მიწის ნაკვეთი საკმაოდ პრესტიჟული ადგილი. დამაკავეს ამასთან დაკავშირებით, რომ მითომე კუდის თანამშრომელი გავლახე, შეურაცხყოფა მივაყენე და ჯოჯოხეთი გავიარენე შუაგულ თბილისში გლდანის მერვე დაწესებულებაში. მომიწია იქ ყოფნა. მანამ მე 4 თვე ვიყავი ციხეში, მაგრამ 4 ღამე არ ამძინებია არც საწოლზე. ის каранტინის დაშლაც გავლილი მაქვს, აი სულ ყველაფერი. მიშა სააკაშვილის ციხე არის უბრალოდ 200 კლავია სასტუმროში ყოფნა მაგისტვის. ეგ არ არის ციხე, შეკ ციხე არ არის. ყვარლის რაიონის სოფელ გრემის კულტურის სახლის დანგრეული შენობის ყიდვა მოგიწიათ, რომლის ღირებულება იყო თუ არ ვთქვი 8000 ლარი და გადაიხადეთ რამდენი? გადავიხადე 700000 ლარი. გადავიხადე ისე, რომ ეს ჩემთვის არავის არ უკითხავს. და რაც თავარია, ეს გადამახდევინა ადამიანმა, რომელიც დღეს გვევლინება დამნაშავე სააკაშვილის უფლება დამცველად. ეს არის ბექა ბასილაია, იმ დროს იყო პროკურატურის გამომძიებელი. ეხა არის ორი არჩევანი რეალურად. ბნელსა და შედარებით ნათელს შორის, ვისაც არ მოწმის ხო მათ შორის, მაგრამ ბნელი რო ცალსახად ბნელია, ნუ გასაგებია ხო? ანუ ვისსა და ვის შორის ვაკეთებთ არჩევანს? რაც აქ მოვისმინეთ, ამდენი ტრაგედიები, რომ მართლაც აი არ ვიცი, რაღაცა ენით აუწერელი სისასტიკით იყვნენ გამორჩეულები და საშინელებებს ჩადიოდნენ ქვეყანაში და ვისარგებლუმინდა თქვენი ეთერით და ვთხოვო რომ ნუ დაივიწყებთ ადამიანებო იმას რა რეჟიმშიც ცხოვრობთ, რაც გამოვიერეთ ის ჯოჯოხეთი და ნუ მისცემთ ამათ საშუალებას რომ რაღაც შანსი კიდე მიეცეთ. მე ვიტყოდი რომ ეს იყო 27 წელი 21 საუკუნეში ჩვენ საქართველოს ეს გავიარეთ. ფსიქოლოგიურად ანგრევდნენ ადამიანებს, ფსიქოლოგიური გატეხვა მიდიოდა. რატომ იცით რომ ერჩინებოდა? სააკაშვილი არის უცხო ქვეყნის რეზიდენტი ჩემს ქვეყანაში და იხდის იმ დანაშაულებებზე და მოიხდის სარჟელს რაც მან ჩაიდინა ჩემს ქვეყანაში ჩემი ქვეყნის მოსახლეობის წინააღმდეგ. ვერასოდეს ვერ იქნება პოლიტპატიმარი.
გადაცემაში არჩევნები 2021 მიხელ სააკაშვილის ხელისუფლების სათავეში ყოფნის პერიოდი გაიხსენეს პოლიტიკოსებმაც. ქართული ოცნების წევრებმა ციხეებში არსებულ ვითარებასა და სააკაშვილის ბრძანებების შესრულებაზე გაამახვილეს ყურადღება. ორი სიმბოლო ქართული იმ სისტემის რა ადამიანი არა ადამიანური სისტემის მიხელ სააკაშვილი ამ სისტემის შემქმნელი და მთავარი ჯალათი მთავარი მწამებელი მეგის კარდავა თითქმის ერთდროულად აღმოჩნდნენ ქართულ საპატიმროში სხვების დროც დადგება ამაში დარწმუნებული ვარ ესენი არიან ადამიანები რომლებიც უშუალოდ მონაწილეობდნენ ადამიანების წამებაში ან სააკაშვილის შემთხვევაში უშუალოდ გასცემდა ხოლმე შეერთ შემთხვევაში ბრძანებებს ყველაფერზე ლაპარაკობენ გარდა ციხის პირობებისა და სხვათა შორის მან ზიან ადამიანები, რომლებმაც იციან რა ციხე ჰქონდა მიშას და ნაციონალურ მოძრაობას. ეს ციხე კი არ იყო, ეს იყო ჯოჯოხეთი, ეგ იყო მანქანა, რომელიც ამტრევდა ადამიანის ღირსებას, ჯანმრთელობას და სიცოცხლეს. ვინ ცოცხალი ვერ გამოდიოდა, აუცილებლად ღირსება შელახული გამოდიოდა, ან ისეთი ნაცემი გამოდიოდა, რომ წლების შემდეგ ეს ყველაფერი გადაზდიოდა ყველა სერიოზულ ავადმყოფობაში. ქართულ ოცნებას ადამიანის ღირსებისთვის არასდროს არ შეურაცხყოფი. არასდროს. და ის მანქანა ზუსტადაც ღირსების შელახვაზე იყო ორიენტირებული. შეიძლება ჰიტლერს შევადაროთ მის მოქალაქეების მიმართ, რაც წაკეთებდა და ევროპაში რაც ჩაიდინა, იგივე რაც მათ გააკეთეს. ალყაში მოგვაქციეს, დაახლოებით 1000-ზე მეტი პოლიციელი მონაწილეობდა ამ სპეცოპერაციაში სხვადასხვა სახის ხელკეთით. ესეთი დასახიჩრება ახალგაზრდების, ესეთი ზეწოლა, რაც გახორცელდა მაშინ, მახსოვს მე, რომ კარგახნის განმავლობაში ახალგაზრდები ვერ ვიკრიბებოდით იმ შიშისგან და იმ ყოლაფრისგან, რაც მაშინ გადავიტანეთ ჩვენ თავზე. ეს ადამიანი, როგორც ტერორისტი, წვანილებში და გაფუჭებულ არაჟნით გავსებულ აკოთებულ ტრაილერით შემოაპარეს, იმიტომ რომ ის მარტო არ იყო და მას ეხმარებოდნენ და თანგზადაგზა ის მოუწოდებდა ქვეყნის კონსტიტუციური რეალობის დამხობას. ამიტომ კიდევ ამბობ, პოლიტიკური ძალა არ არის პოლიტიკური ძალა, რომლის ფილოსოფია ეყნობა ორი გვამი მომიტანეთ და ფულსუნი არაზისო. პატიმარ მიხელ სააკაშვილის უფლებების დაცვის მონიტორინგის მიზნით იუსტიციის სამინისტრო ინიციატივით გამოდის უწყება ჯანდაცვის მინისტრს მიმართავს გამოიყოს ექიმების მულტიფუნქციური ჯგუფი. იუსტიციის სამინისტროს მიზანია სააკაშვილის უფლებრივი მდგომარეობისა და ჯანმრთელობის შესახებ საზოგადოებას ობიექტური ინფორმაცია ჰქონდეს. ამისნით უწყება მიმართავს პარლამენტის ჯანდაცვისა და ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარეებსაც მოხდეს პატიმრის უფლებების დაცვის მონიტორინგი. იუსტიციის სამინისტრომ თანამშრომლობის თხოვნით სახალხო დამცველსაც მიმართა. ცნობისთვის მიხელ სააკაშვილი საპატიმროში კვლავ შიმშილობას განაგრძობს. საპარლამენტო მექანიზმების გამოყენება საამისოდ მე ვფიქრობ, რომ ყველა შემთხვევაში რელევანტური ფორმაა. ჩვენ შევჯერდებით, რა თქმა უნდა, კონკრეტულ შინაარსზე და ფორმატზე, რა თქმა უნდა, აი ამ ჯგუფისა და შესაბამისად გვექნება შესაძლებლობა უკვე კონკრეტული ნაბიჯებიც და კონკრეტული რეზულტატებიც დავანახოთ საზოგადოებას. ერთმნიშვნელოვნად სწორი ინიციატივა და რასაკვირველია იქნება დადებითი გამოხმაურება პარლამენტის მხრიდანაც. ჩვენ რამდენჯერმე უკვე მოვინახულეთ მიხელ სააკაშვილი, რა თქმა უნდა არ გამოვრიცხავ, რომ კიდევ ერთხელ მოვინახულო, ეს ალბათ გარემოებებზე იქნება დამოკიდებული, თუმცა ჩვენ რეგულარულად ამოწმებთ მის უფლებრივ მდგომარეობას და გვაქვს აქტიური კომუნიკაცია ექიმებთანაც და ციხის ადმინისტრაციასთანაც და რა თქმა უნდა გავაგრძელებთ ამ ტიპის მონიტორინგს. სახალხო დამცველი მიხელ სააკაშვილთან დაკავშირებით პენიტენციური სამსახურისა და მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირების მხრიდან გაკეთებულ განცხადებებს აკრიტიკებს. ნინო ლომჯარია მიიჩნევს, რომ ამან შესაძლოა პატიმარს უფრო მძიმე შიმშილობის ფორმაზე გადასვლისკენ უბიძგოს. რაც შეეხება სააკაშვილის საცხოვრებელ პირობებს, ომბუდსმენის თქმით, ამ მხრივ დარღვევა არ დაფიქსირებულა, ასევე შესაბამისი ყურადღება ექცევა პატიმარს მ12 დაწესებულების სამედიცინო პერსონალის მხრიდან. მიუხედავად იმისა, რომ მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის მიმართ არსებობს მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი, მიმაჩნია, რომ იმ ფორმით მისი პერსონალური ინფორმაციის გასაჯაროება, როგორც ეს მოახდინა პენიტენციურმა სამსახურმა, არის არასწორი და არ ყვევს პატიმრის უფლებებს. მე მოვუწოდებ პენიტენციურ სამსახურსაც და ყველა პოლიტიკურ თანამდებობის პირს, რომ თავი შეიკავონ მსგავსი განცხადებების გაკეთებისაგან, რომელიც კიდევ უფრო გაზრდის თქვათ პირის განწყობებს, რომ გადავიდეს უფრო რადიკალურ ფორმებზე.
არაერთი პოლიტიკური და სამართლებრივი განმარტების მიუხედავად ოპოზიცია მიხელ სააკაშვილის გათავისუფლებას მოითხოვს. მართველი გუნდი ამ მოთხოვნას არაადეკვატურს უწოდებს და განმარტავენ, რომ ციხიდან პატიმრის გათავისუფლების არანაირი საფუძველი არ არსებობს. ქართული ოცნების წარმომადგენლები ასევე ეხმაურებიან ნაციონალური მოძრაობის დაგეგმილ აქციას, რომელსაც არ უერთდება რესპუბლიკური პარტია ლელო, ევროპული საქართველო, გირჩი მეტი თავისუფლება და სტრატეგია აღმაშენებელი. ჩვენთვის ეს აქცია არის ცვლილებებისკენ მიმავალი გზა და მათ შორის არის მეორე ტურის გამარჯვებისკენ მიმავალი გზა, არის სააკაშვილის გათავისუფლებისკენ მიმავალი გზა და არის გზა იმისკენ, რომ ქვეყანაში მოხდეს უკეთესობისკენ ცვლილება. 14 ოქტომბერს ზოგადად გირჩი პარტია როგორც სუბიექტი მონაწილეობას ეს არგებულოს, გებულობენ ინდივიდუალურად მისი წევრები და პოლიტიკოსები. პარტია ლელო ამ აქციას არ უერთდება, ხო, მთელი ფოკუსი ჩვენი ოპოზიციის უნდა იქნას მიმართული მეორე ტურებზე. თუკი ეს ბარბაროსული გეგმა შედგა, რასაც პერსპექტივა ნამდვილად არ უწერია, რასაკვირველია, კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, რომ ნაციონალურ მოძრაობას ერთადერთი აქვს მიზნად, რომ როგორმე მოახერხონ სააკაშვილის რევოლუციური ცით მოსვლა ხელისუფლებაში. პოლიტიკური მოღვაწეობის გამო და პოლიტიკური ნიშნით ხდება პოლიტპატიმრის დაკავება. რომელი პოლიტიკური პროცესებისთვის არის დაკავებული მიხეილ სააკაშვილი, ვინმეს თუ შეუძლია მითხრას. ვალერი გელაშვილის ცემის ფაქტია პოლიტიკური აქტი, თუ გირგულიანის მკვლელობა იყო პოლიტიკური აქტი. თუ საერთაშორისო სასამართლო მიიღო პოლიტიკური გადაწყვეტილება, როდესაც მიხეილ სააკაშვილი ამხილა სისტემური დანაშაულის შექმნაში. როგორ აზანზარებს ჩხალებში ჩარკვიანი 100 და 50 ადამიანით რუსთაველის, ეს ალკე უბედურება არის, როდესაც არც კი ცხვენიათ და როდესაც ხედავენ, რომ ჩვენი მოქალაქეები და ჩვენი მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა სრულიად სამართლიანად ეუბნება უარს ყოველგვარ მათ ასე ვთქვათ ამ ქმედებაზე, ამ დროს მაინც უნდა შეიგნონ და თვალი გაუსწორონ იმ რეალობას, რაც არის ობიექტური რეალობა. ევროპული ტურნეს ფარგლებში საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანი ლოიდ ოსტინი ეწევა ოფიციალური ვიზიტი მომავალ კვირაში იგეგმება. თავდაცვის სამინისტროს განმარტებით აღნიშნული ვიზიტი კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს ამერიკასა და საქართველოს შორის არსებული სტრატეგიული პარტნიორობის სიმტკიცესა და თანამშრომლობის მაღალ დონეს, საერთო ღირებულებებზე დამყარებული პარტნიორობის განსამტკიცებლად. ხაზგასმულია, რომ ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მდივნად ლოიდ ოსტინის დანიშნვის შემდეგ მის მიერ ერთ-ერთი პირველი სატელეფონო ზარი საქართველოს თავდაცვის მინისტრთან ჯვანშერ ბურჭულაძესთან შედგა, სადაც ბატონმა ოსტინმა ხაზი გაუსვა საქართველოსთან როგორც გამორჩეულ და საიმედო სტრატეგიულ პარტნიორთან თანამშრომლობის დიდ მნიშვნელობას კითხულობთ თავდაცვის სამინისტროს განცხადებაში. პენტაგონის ცნობით კი ვიზიტის ფარგლებში ლოიდ ოსტინი საქართველოს უკრაინას და რუმინეთს ეწვევა, ვიზიტს კი ბრიუსელში თავდაცვის მინისტერიალზე დაასრულებს. ნატო შეფასების მეორე დონის მოსამზადებელი წურთნა აზიაში ჩატარდა. მე-12 ბატალიონის მესამე მსუბუქი ქვეითი ასეული სამხედროებმა ბრძანების გაცემის, მოტორიზებული პატრულის ჩასაფრებაზე რეაგირების, სამედიცინო ევაკუაციისა და უკან გამოსვლის სავარჯიშოები განახორციელეს. ნატოს ოპერატიული შესაძლებლობის კონცეფციის შეფასებისა და უკავშირის პროგრამის ფარგლებში მესამე მსუბუქეით ასეულს დაგეგმილი აქვს ნელორის, ანუ ნატოს მეორე დონის შეფასება, გადაბარება. აღნიშნიდან გამომდინარე, ასეული იმყოფება წინამოსამზადებელ ფაზაში, სადაც ძირითადი აქცენტირება კეთდება არაკონვენციურ სტაბილურობის და უსაფრთხოების ოპერაციებზე. ამ კონკრეტულ კვირას ქვედანაყოფები გადიან საპატრულო და ბაზის დაცვის ამოცანებს. ღებული ცოდნა და გამოცდილება გამოგვადგება შეფასება გადაბარების პროცესისთვის. ჟენევაში საერთაშორისო მოლაპარაკებების 54 რაუნდი დღეს გაიმართება. მხარეები განიხილავენ ყველა იმ საკითხს, რომელიც უკავშირდება რუსეთისა და მისი საოკუპაციო რეჟიმების უკანონო და პროვოკაციულ ქმედებებს. ადამიანის დარღვეული უფლებები და მძიმე მდგომარეობა ოკუპირებულ რეგიონებში, ეს ერთ-ერთი მთავარი თემა იქნება, რომელსაც ქართული მხარე მოლაპარაკებებზე დააყენებს. ამასთან ოფიციალური თბილისი კიდევ ერთხელ მოითხოვს საქართველოს მოქალაქეების, მათ შორის ირაკლი ბებუას გათავისუფლებას. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მიმდინარე ჰუმანიტარული თემები პირველ რიგში ეს არის მძიმე მდგომარეობა ადამიანის უფლებათა თვალსაზრისით უშუალოდ ოკუპირებულ ტერიტორიებზე მთლიანად და განსაკუთრებით გალის და ახალგორის რეგიონში. ამაზე იყოს გამახვილებული ყურადღება, ხოლო დინი გვაქვს, რომ ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი თემები, რომელზეც პარტნიორებიც გამახვილებენ თავიანთ ყურადღებას. საქართველო-ავსტრიის ბიზნეს ფორუმზე სალომე ზურაბეშვილმა საქართველოს საინვესტიციო პოტენციალსა და ავსტრიული გამოცდილების გაზიარების მნიშვნელობაზე ისაუბრა.
Business Forum is საქართველოსა და ავსტრიის პრეზიდენტებმა გახსნეს და ქართულ და ავსტრიულ კომპანიებს სიტყვით მიმართეს. მონაწილეობდა 50-მდე ავსტრიული კომპანია, რომლებიც წარმოების, საინფორმაციო ტექნოლოგიების, ენერგო და საკონსულტაციო სექტორებს წარმოადგენენ. ეს მრგვალი მაგიდა არის იმის ნიშანი თუ რა იქნება მომავალში. უპირველეს ყოვლისა წარმატებული თანამშრომლობისა და იმ გზავნილების გამო, რომელიც თქვენგან მოდის. სწორედ ეს არის ის, რაც გვაძლევს იმედს და გვიბიძგებს სამომავლო შესაძლებლობებისკენ. ჩვენ სხვადასხვა სფეროში წარმატებული პარტნიორობა გვაქვს და პანდემიამდე ორ ქვეყანას შორის ძალიან პოზიტიური ნიშნები იყო ვაჭრობაში. საქართველო აგრძელებს ხელსაყრელი საგადასახადო გარემოს შეთავაზებას. ასევე მნიშვნელოვანია კონკურენტუნარიანი სამუშაო ძალა და მაუნდა სტრატეგიული და გეოგრაფიული მდებარეობა. აღნიშნული ფორუმი მნიშვნელოვანი იყო, რადგან იყო მრავალფეროვანი ბიზნესების და სექტორების წარმომადგენლების კუთხით, როგორც ქართული მხრიდან, ასევე ავსტრიული მხრიდან. მნიშვნელოვანი იყო, რომ იყვნენ წარმომადგენლები ენერგეტიკის სფეროდან, სოფლის მეურნეობის, სამშენებლო სექტორის და ასევე განათლების სექტორის მიმართულებით. მსგავსი ფორუმები ხელშეუწყობს უფრო მეტი ავსტრიული და ევროპული კომპანიის შემოსვლას საქართველოში. ბათუმში 26 მაისის ქუჩაზე განვითარებული მოვლენების შემდეგ ქალაქის მუნიციპალურ ინსპექციაში მშენებლობის წესების შესაძლო დარღვევასთან დაკავშირებით 200-ზე მეტი ზარი შევიდა. მუნიციპალური ინსპექციის ინფორმაციით 4 დღის განმავლობაში ყველა ობიექტი გადამოწმდა, გამოვლენილ დარღვევებზე კი ობიექტების მეპატრონეებს წერილობითი მითითება მიეცათ. არის ისეთი შეტყობინებები, რომლებზეც მუნიციპალური ინსპექცია წარმოება მანამდე ჰქონდა დაწყებული. არის ნაწილი შეტყობინებების, რომლებზეც ნებართვა პირობებია დარღვეული. ქალაქის ყველა კვარტალში და ყველა ქუჩაზეა თითქმის სხვადასხვა შეტყობინებები შემოსული. ქონებულობა დასვაძლევთ, იმ ვადაში ჩაეტია და პირვანდელ მდგომარეობაში დააბრუნა, ან ნებართვა იყო. შესაბამისად ჩვენ საქმის წარმოებას წვეთ სამსაფუძველით, წინამდებარე შემთხვევაში ვატარებთ კანონის გათვალისწინებელ და ღონისძიებებში. ბათუმში მომხდარი ტრაგედიისას დაშავებული ჯანმრთელობის მდგომარეობა დასტაბილურდა. დღეს 27 წლის მამაკაც რეანიმაციული განყოფილებიდან პალატაში გადაიყვანენ ექიმების განმარტებით. პაციენტი თავს კარგად გრძნობს და მისი ცოცხლე საფრთხე არ ემუქრება. ემიგრაციიდან დაბრუნებულ საქართველოს მოქალაქეებს შემოსავლის წყაროს გაჩენისა და თვითდასაქმების ხელშეწყობის მიზნით ტექნიკა, დანადგარები და ხელსაწყოები გადაეცათ. სამშობლოში დაბრუნებულმა მიგრანტებმა საკუთარი საქმიანობის წამოწყებისა თუ გაფართოებისთვის საჭირო ინვენტარი თავადვე შეარჩიეს. სახელმწიფო პროგრამის მიზანს მიგრანტების რეინტეგრაციის ხელშეწყობა და მათი სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება წარმოადგენს. ჩვენი მთავარი მიზანია მიგრანტებს საქართველოში დაвихმაროთ ახალი საქმიანობის წამოწყებაში ან არსებული საქმიანობის გაფართოებაში. რეინტეგრაციის პროგრამის ფარგლებში წლის ბოლომდე 200-ზე მეტი გრანტი გაიცემა. აღნიშნული პროექტი მომავალშიც აქტიურად გაგრძელდება. მე და ჩემი ოჯახი 5 წელი ცხოვრობდით თურქეთში. იქ მუშაობდით ჩვენ ცირეწლოვან ბავშვთან ერთად. 1 წლის წინ დაუბრუნდით ჩვენ. და ეს პროექტი დიდად აგვეხმარება, რომ ფეხი მოვიჭიდოთ საქართველოში და შევძლოთ, რომ ჩვენი შემოსავალი გქონდეს. ახლა კი უცხოეთ ის ახალი ამბები. მსოფლიოში COVID ინფიცირების შემთხვევების რიცხვმა 229 მილიონს გადააჭარბა. ვირუსმა 4.800.000-ზე მეტი ადამიანი იმსხვერპლა, 216 მილიონზე მეტი კი განიკურნა. COVID ინფიცირების მაჩვენებლით მსოფლიოში შეერთებული შტატები ლიდერობს, სადაც 45 მილიონზე მეტი შემთხვევაა დადასტურებული. გასული დღეღამის განმავლობაში ყველაზე მეტი შემთხვევა დიდ ბრიტანეთში გამოვლინდა. ლიტუაში 75 წელს გადაცილებულ მოქალაქეებს COVID საწინააღმდეგო ვაქცინით აცრისთვის ფულს გადაუხდიან. შესაბამის ინიციატივას მხარი ქვეყნის სეიმმა მეორე მოსმენით დაუჭირა. პარლამენტის გადაწყვეტილებით ხანდაზმულები, რომლებიც აიცრებიან, 100 ევროს საჩუქრად მიიღებენ. სომხეთის პრემიერ-მინისტრი ოფიციალური ვიზიტით მოსკოვში ჩავიდა. ნიკოლ ფაშინიანი კრემლის ლიდერს ვლადიმერ პუტინს შეხვდა. მხარებმა ყარაბაღის კონფლიქტის დარეგულირების საკითხი განიხილეს. შეხვედრისას სომხეთის ლიდერმა ღიად განაცხადა, რომ მთიანი ყარაბაღის კონფლიქტი ამ დრომდე გადაუჭრელი რჩება. მისივე თქმით, კონფლიქტის მოგვარებაში გადამწყვეტი როლი რუსეთს ეკისრება. უკრაინა ევროკავშირის ხელმძღვანელობისა და წევრი ქვეყნებისგან გამბედაობასა და წინდახედულობას ელოდება. ამის შესახებ კიევში გამართულ უკრაინა ევროკავშირის სამიტზე ქვეყნის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ განაცხადა.
მისი თქმით, უკრაინის ევროპული პერსპექტივით უზრუნველყოფა ლოგიკური და მოსალოდნელი ნაბიჯი იქნება და ამისთვის მისაღწევად ქვეყანა აქტიურად იმუშაობს ევროკავშირის ყველა წევრ სახელმწიფოსთან. თავის მხრივ, ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა შარლ მიშელმა და ევროკომისიის პრეზიდენტმა ურსულა ფონ დერ ლაიენმა უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობას მხარდაჭერა გამოუცხადეს და ყურადღება რეფორმების გაგრძელების აუცილებლობაზე გაამახვილეს. ევროკავშირი მტკიცე პასუხს გასცემს პოლონეთის საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომელიც ევროკავშირის სამართლის უზენაესობას ეჭქვეშ აყენებს. ამის შესახებ საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა ჟოზე ბორელმა განაცხადა. ევროპული კანონი ევრონულ კანონზე მაღლა დგას, ევროკავშირის წევრმა ქვეყნებმა უნდა მიიღონ ევროკავშირის კანონის უზენაესობა. წინააღმდეგ შემთხვევაში ბლოკი ვერ იმუშავებს, აღნიშნა ბორელმა. ჰუმანური კატასტროფის პრევენციის მიზნით ევროკავშირი ავღანეთს მილიარდი ევროს დახმარებას გამოუყოფს, ამის შესახებ ევროკომისიის პრეზიდენტმა ურსულა ფონ დერ ლაიენმა განაცხადა. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ავღანეთში დიდი ჰუმანიტარული და სოციალურ-ეკონომიკური კოლაფსის თავიდან ასაცილებლად, აღნიშნა ევროკომისიის პრეზიდენტმა. ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის. ქრონიკა 12 საათზე დაბრუნდება. მანამდე კი დღის ყველა სიახლეს გაიცანით იმედი ნიუსჩისე.